50 წლის ბიზნესმენი გულის არეში აღმოცენებული ძლიერი ტკივილით, რომელიც 1 საათია აქვს. Რაზე მეტყურებს ერთოკარდიოგრამა და რა უნდა მოვიმოქმედოთ? Როგორც ხედავთ, გულის ერთმანეთის სინუსური რეგისტრირდება დადებითი უნიფორმული ბეგვილები ყოველი QRS კომპლექსის წინ. Და გარდა სინუსური კომპლექსებისა, ასევე რეგისტრირდება ნადრევი რიგგარეშე შეგუმშვების ამსახველი QRS კომპლექსებიც. Ექსტრასისტოლები. Და ძნელი არ არის იმის მიხედვა, რომ ეს არის პარკუჭოვანი ექსტრასისტოლები. Აი მკაფიო ჩანს პირველ მეორე მესამე განხლებში და ვეპირველ ვემეორე ვემესამე განხლებში. Თანხლები პაუზებით. Matsin pekvilebi ar registrirdeba. QRS kompleksebi aris deformirebuli, gapartoebuli da este segmenta tekvilebi aris diskordantuli. Tkven asave khedavt rom aris QRS registratsia VM3-shi, VM4-shi da VM5-shi. Asave sheimchneva elevirebuli este segmentebi amavi ganxlebshi. Asave pirvel da avel ganxlebshi. Reciprokuli Depresia, მესამე განხლებში და ვიფში. Რა თქმა უნდა, აქ არის პარკუჭოვანი ექსტრასისტოლია და მიოკარდიუმის წინა გვერდითი კედლის მწვავე ინფარქტი. Წინა გვერდითი, იმიტომ რომ ცვლილებები არის პირველ AVL და გუმკერდის მოცემულ განხლებში. Მწვავე, იმიტომ რომ არის ეს სეგმენტის ელევაციები. Პაციენტს, რა თქმა უნდა, დაუყოვნებლივ უნდა დაუნიშნოთ ორფინი და ასპირინი. Ასევე დაიწყოთ თრომბოლიზური თერაპია. ექსტრასისტოლია მკურნალობას არ საჭიროებს. დასკვნის სახით შეიძლება ითქვას, რომ ერთოკარდიოგრამაზე ასახული იყო მიოკარდიუმის წინა გვერდითი კედლის მწვავე ინფარქტი და პარკუჭოვანი ექსტრასისტოლია.